თუ YouTube-ის დაწყება გინდა, მაგრამ ჯერ ვერ გაგიბრკვევია რა გადაიღო, როგორ მოიზიდო მაყურებელი და როგორ აქციო კონტენტი შემოსავლად, მაშინ სწორ ადგილზე ხარ. მე დათო ვარ და 12 წელია გლობალურ ბაზარზე კონტენტს ვქმნი. ძირითადად გასართობ ნიშაში მუშაობდი, მხოლოდ ერთმა ჩემმა არხმა 1.5 მილიონი ლარი გამოიმუშავა. მქონდა სხვადასხვა არხებიც და ბევრი ექსპერიმენტებიც, რომელმაც მაჩვენა რა მუშაობს და რა არა სხვადასხვა ნიშაში. და ამ არხზე მხოლოდ თეორიებს არ მოგიყვები. რეალური მაგალითებით გაჩვენებ, როგორ აირჩიო სწორი მიმართულება, შექმნა ვიდეოები, რომელზეც ადამიანები დააკლიქებენ და ბოლომდე უყურებენ. გაიგო YouTube-ის ალგორითმი და ააწყო ისეთი არხი, რომელსაც რეალური შემოსავლის მოტანა შეუძლია. ყველაფერი იქნება მარტივად, ქართულად და ცარიელი დაპირებების გარეშე. ფული, თავისუფლება და საქმე, რომელიც გიყვარს, ეს არ არის მხოლოდ უცხოელების პრივილეგია. ეს შესაძლებელია საქართველოდან, ქართულ ბაზარზეც და გლობალურ ბაზარზეც. და ახლა ყველაზე საუკეთესო მომენტია დასაწყებად. თუ მზად ხარ YouTube-ი უბრალოდ სურვილად აღარ დატოვო და ნამდვილ შემოსავლიან პროექტად აქციო, მაშინ გამოიწერე Digi Creator-ი და ყოველი ახალი ვიდეო შენს შემდეგ ნაბიჯს გაჩვენებს.